სასტუმრო შერატონში მედიკოსებისთვის სემინარი მიმდინარეობს. ქართველ ექიმებს საკუთარ გამოცდილებას ამერიკაში მოღვაწე ქართველი კოლეგები უზიარებენ. სემინარი ორდღიანია და წელს უკვე მესამე ტარდება. ღონისძიებას დღეს ამერიკის ელჩი საქართველოში და ჯანდაცვის მინისტრი დაესწრნენ. თანამშრომლობა იქამდეც იყო, თუმცა ამ კონფერენციებმა საშუალება მოგცა, რომ ეს დახმარება უფრო ორგანიზებული და უფრო მიზანმიმართული სტრატეგიულად გაწერილი ყოფილიყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა არის და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტ განვითარებას მიიღებს ეს თანამშრომლობა. These are Georgians who've ეს სემინარი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან საქართველოში მოღვაწე მედიკოსებს საშუალება ეძლევათ გაეცნონ იმ გამოცდილებას, რომელიც მათმა ქართველმა კოლეგებმა ამერიკაში მუშაობის პერიოდში დააგროვეს. აღნიშნული სემინარი ამერიკასთან თანამშრომლობით უკვე მეორე წელია ტარდება და ვფიქრობთ, რომ გამოცდილების ამაღლების თვალსაზრისით ის უმნიშვნელოვანესია.